შეძლეს საქმეზე კი სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. Და ჩვენ უბრუნდებით დღის მთავარ თემას. სტიქია სამეგრელოში, პრეზიდენტი სტიქიის რეგიონში ჩავიდა და წყალდიდობით დაზარალებულ წალენჯიხის მოსახლეობა მოინახულა. მიხეილ სააკაშვილი სოფელ ობუჩი დაზარალებულ ნანა ქუთელიას ოჯახს ესტუმრა და მათ დახმარებას დაბერდა. პრეზიდენტმა ასევე მოინახულა სოფელ ობუჯის სამესხიოს უბანში წაღებული ხიდი და სალიკვიდაციო სამუშაოების დაათვალიერა. Стихиის შედეგად დაზარალებულ რეგიონში ქვეყნის პრეზიდენტი პირადად ჩავიდა. მოსახლეობას შეხვდა და არსებულ ვითარებას გაეცნო. მიხეილ სააკაშვილმა ქვეყანაში შექმნილი რთული ვითარების გამო აზერბაიჯანში მნიშვნელოვანი ვიზიტი შეწყვიტა და საქართველოში დაბრუნდა. პრეზიდენტი პირველ რიგში იმ სოფელში ჩავიდა, რომელიც სტიქიის შედეგად ყველაზე მეტად დაზარალდა. მიხეილ სააკაშვილის გამოჩენა სოფელ ობუჯის მოსახლეობისთვის მოულოდნელი იყო. მაგრამ პირველი დრო რა თქმა უნდა ხიდები ახლა გესვე ესე იგი მოდის ხალხი გააკეთებენ სულ აღწერას და მოხდეთ კომპენსაცია და გაგიმაგრებთ საქმე ჯერ პირველ რიგში დღეს მოვა ტექნიკა გაგიწმინდოთ ყველა მე სოფლის გამგებელი და მოვა ხოლმე მშენებლები და გეოლოგები ნახავენ ზარალს და როგორ გავამაგროთ და გავაკეთოთ რა აღვადგინოთ და მესამე ნაცები რა დაგინაცვლოთ მოხდეთ კომპენსაციას გარკვე თქვენ სახელი მადლობა მარგო ხალხო მარგო რა გვარჯანდებით ჩალიგავა. აი მოდი ხვალ საღამოს გადმოვრეკავ და გავდო მარგო ჩალიგავას რა გაუკეთეს შემოწურ გუბერნატორის და სოფლის. კარგით, აბა თქვენ. დაიხარე გენაცვალი, დიდი მადლობა. მიხეილ სააკაშვილს გზაზე ადგილობრივი მცხოვრები ნანა ქუთელია შეხვდა და მისი დაზიანებული სახლის დათვალიერება სთხოვა. პრეზიდენტს ქუთელიების ოჯახში მისასვლელად მდინარის ფეხით გადავლა მოუწია. სახლი მეწყერმა მთლიანად დააზიანა. ოთხსულიანი ოჯახის ერთი წევრი მამუკა ქუთელია სტიქიის დროს დაშავდა და საავადმყოფოში გადაიყვანეს. პრეზიდენტმა ნანა ქუთელიას დაპირება მიცა, რომ ისინი კომპენსაციას მიიღებენ. ბატონო პრეზიდენტო, თქვენი ჩამოსვლა ამ გაჭირვებაში მყოფი ადამიანებისთვის. ბაქოში ვიყავ და თქვენ ვიცით რომ შეწყვიდეთ ვიზიტი და ჩამოხვედით თქვენს გაჭირვებულ მოსახლეობასთან და ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ამ გაჭირვებულ ადამიანებს გულგვარდება ყველა. აი ეზო ჩამოუგრევია საფულე. აა ბატონო. გაუმაგრებიებთ ამას და დაუკეთებიებთ და საფულეს გაუმაგრებიებთ. ხავს შეფომოჩებოდეთ, ხო? სპინძა მოვიდა წყალი. ეზოს მოასწორებიებთ და კომპენსაციას სოფელმა ვითხარით რა უკრათ და გავაკეთებთ ყველაფერს. მოკეთ ამ სახს ჩვენ თავიდან მოიხედავთ, თუ თავიდან არის გასაკეთებელი, თავიდან ავაშენ და ამ ეზოს მოასწორებთ, ყველა ეზოს გარშემო მოასწორებთ, ყველას კომპენსაციას მე აღგვეწერეთ კარგად. ყველა სახე რომ ეცხელა ხარი გასამაგრების შესაკეთებელი ხელახლა შენებული სიამოგვეცით. ასე შენებელი. ხვალ დავირეკავ, დაგირეკავ, გადაომოწმებ თუ არის, თუ დაიწყეს ყველა სამუშები თუ გააკეთეს. ეხლა დღესაც უნდა ბატონო, ბატონო პრეზიდენტის გვერდით არის თემი სამეგრელი. ეხლა მეგრელების სიყვარული თან წაიღეთ თანადგომა ჩვენგან. დიდი მადლობა ობზანებისათვის. სოფელ ობუჯის სამესხიოს უბანში პრეზიდენტმა მინისტრებს კონკრეტული დავალებები მისცა. უახლოეს პერიოდში უნდა აღდგეს სტიქიის შედეგად დაზიანებული კომუნიკაციები და დაიწყოს გზების რეაბილიტაცია. ორი დღე რა შევარდნაძის დროინდელი საქართველოს ფორო. ორი დღე. შუქი არ არის და შევარდნაძის დრო. აი ეს ორი დღე. შევარდნაძის დროინდელი საქართველოს ფორო ორი დღე არის. შუქი არ არის, ზარ არის, წყალი არ არის. ხო, ორი ზარ არის. ხო, მე. მარა თქვენი იმედი გვაქვს ბატონო პრეზიდენტო. გაჭირვების თავკეს სად არის? აკავარო. აკავარო, ეს ეგრეთ თავისთავად აფოიჩი. შესაბამის დავალებები მივიღეთ. პირველი პრობლემა რაც არის, ეს არის ის, რომ ჩვენ კომუნიკაცია მოვაგვაროთ, ესე იგი აღვადგინოთ მოძრაობა ამ საღიდე გადასასვლელებზე და ჩვენ იმაზე მეტი ტექნიკამის მობილიზაცია მოვახდინეთ ამ ეტაპზე, რაც საჭიროა, რომ ეს პრობლემა ხვალეთ გზ განმავლობაში მთლიანად დავალაგოთ. თუმცა ამის გარდა ადგილობრივმა ხელისუფლებამ მიიღო დავალება, რომ შეაფასოს ზიანი ამ შემთხვევაში, რაც მოსახლეობას მიადგა, ეს არის
სავარგულებში პრობლემები, რომელიც მოსახლეობას გაუჩნდა და შესაბამისად ამ პრობლემებს დალაგებაც მომდენო დღეებში მოხერხდება, მას შემდეგ რაც კომისია ზიანს დაადგეს. დაზარალებულ რეგიონში სპეციალური კომისია უკვე მუშაობს, რომელიც ზიანის ოდენობას დაადგენს. რეაბილიტაცია დაიწყება იმ საცხოვრებელი სახლების, რომლებიც აღდგენას ექვემდებარება. მოსახლეობას კი, რომელთა სახლებიც საცხოვრებლად უვარგისია, ზარალი სრულად დაუნაზღაურდებათ. პრეზიდენტმა დაზარალებულ მოსახლეობას პირობა მისცა, რომ აღდგენით სამუშაოებს პირადად გააკონტროლებს.